აი ისევ დაუბრუნდით და სანამ თქვენ რეკლამას უყურებდით, მე და პატას ისევ კამათი მოგვივიდა ყბადაღებულ თემაზე, ვისი ღვინო ჯობია და ვისი პორმარილი ჯობია. რა არის ხალხო, ამაში საკამათო გამაგევინეთ, მე რამდენი წელია აი ამაზე ვკამათობ. მე ვერ გავიგე, საქვეყნოდ არის ცნობილი კახური პურმარილი და ღვინო. მორჩა. უყურე. მოიცა და იმერულ სუფრაზე არ გაგიგია და გსმენია არაფერი, თუ როგორ აშენის საქმეა ახლა მაინც. ახლა მოდი ამაზე ნუ დავჭამთ მე და შენ ერთმანეთს ძალიან გთხოვ, თან საქვეყნოდ. არ გვინდა კამათი. უკვე მე მგონი რომ მოვაბეძდეთ მაყურებელს თავი ამ კახეთი, იმერეთი, აბა რა ვქნათ მაშინ გამაგება? კომპეტენტურ პირებს რო ვკითხოთ, აზრი ჩვენც გაგვარკვევენ და მაყურებელსაც არ შეიძლება ნამდვილ კახელს და იმერელს. რა სიტყვი? მერე სად არიან ეს ნამდვილი კახელი და იმერელი? <laughs> ბიჭო, მიხო და შიტოვიჩი სად არიან? ხო და სად არიან? <laughs> სად არიან და ეხლავე რა პრობლემაა? შეგონია რა მაყურებელმა არ იცის, რა ერთი შენ, ერთი მე. ეგ არის ჩიტოვიჩი. ეს არის მიხო. დაგავისტა ხო უკვე? ერთ წუთი. კითხოთ? კითხოთ. აი ნახე როგორ ხდება ეხლა გეტყვი ა? აი აი აა. აუ, ხალხო. დანამუსით შამამბედი შაირუა იხარია და აფრთხიანებ ჩიტივი. აბა ერთი ვნახოთ თუ რა შაგიძლია ენა კი გაქვს ზესტაფონი ხიდივი. იგე შაირება დაგაყარი დამიჯერი ბომისაგან გასივდები ტიკივი. იმერელთან რომ გაბედება ექრობა, მე შინია ზიანი არ მოგადგეს. რაზე ფიქრობ ეგ ამხელა თავი რო გაქვს? გურჯაანის წრიულივით რომ გადებს, აღარ გიღირს დამიჯერე გაგრძელება. ეს კონფლიქტი იქნება აქვე მოგვარდეს. იმერეთში დამელია კარგი ღვინო. დიდი ხანი მოქონდა ამი ოცანება. ცარიელი შახარი და წყალი რომ ყავ. აგ ესე იღრანაც დამემოწამება. ერთი რომ ურწმუნონა ღვინოის წურამ. ეგეც მსოფლიოს ვერ ვისაუცრება. ღვინის ცნობა არ გცოდნია მე წევედი, გუდაზე მაქვს უკვე თავი მოგორული. ცოლიკოურს რომ მიწუნებ ასე ვფიქრობ, ცელოფანი გაქვს პირში გამოდრული. ჩემთან სტუმრად რომ იყავი გამახსენდა, ტორჩი ციცქა ქონდა გვერდით მოდგმული. პორმალილით ჩვენ რომ წინ ვართ აღიარე, ვერ გვეწევით კიდეთია მანძილი. მთელ თქვენ სუფრაე რომ ჯობია ეს ორია, მოთანთალი ხაშალამა და ვანძილი. შარკინება რომ გაბედე დავიჯერო, აღარ გინდა არც სიმშვიდე არც ძილი. სუფრის გაშლა მე რო ვიცი ეგრე უნდა, არ გეგონოთ რამეს მართლა ვამეტებ. პურმარილის სუფრაზე რო არ ეტევა, ხაჭაპურებს ლურსმნით კედელს ვაჭედებ. 20 კაცი რომ ყავს დაპაიჯებული, სუფრას მაინც 40 კაცზე ვაკეთებ. აღარ გვინდა მოდი ამდენი კამათი, ე კონფლიქტი ცხოვრებიდან წავშალოთ. ღვინო ჩემი პურმარილი შენზე იყვე, აქვე ერთი დიდი სუფრა გავშალოთ. ან რამ გაყო კახეთი და იმერეთი, კუთხება და რატომ უნდა დავშალოთ? გენაცვალე თქვენ. ძალიან ცაურია.